ინტერნეტი ჯერ არ არის შემოსული შვილო, შეიძლება ამ თვის ბოლოს შემოვიდეს და ეხლა ბავშვები იმეებზე თამაშობენ, რა ქვიან, დისკებზე და ის კასეტები როა, ხო და ისედაც კი MacTipix-იდან ჩავრთა მთხომე და ეგრე, მაგრამ MacTipix-ი არის ძალიან სუსტი და იმდენად ხო ვერ გადის არა და აი ინტერნეტი რავი უნდა შემოიყვანონ ეხლა და აი რა პროგრამების სწავლა გინდათ, რა პროგრამების სწავლას აპირებთ? როდესაც გაიხსნება. რა ვიცი, ახლა მინდა ვიცოდე, რა ვიცი. აი ზოგადი მოხმარებისთვის, ხო, ალბათ. კი. აი რისთვის გამოიყენებთ მაღაზიის ბიზნესი ხო მაქვს მე მაღაზიაში და ხო მინდა რომ ვიცოდე, ვიღაცა საფონელი კონდეს, ხო მინდა რომ შევიძინო, აი მაგიტომ. და ანუ აპირებთ რომ მიხვიდეთ სექტემბრიდან. მინდა ძალიან. ხო, მე მგონი გამოვნახა ამ დროს. ძირითადად მინდა ინტერნეტი ვიცოდე. აი Skype-ი ვიცოდე, რომ ვისაუბრო. ყავთ ახლობლები საზღვარგარეთ, ვისთანაც შეიძლება ისაუბროთ. საზღვარგარეთ გერმანიაში. და ეხლა არ გაქვთ ესეთი კონტაქტი ინტერნეტით მასთან? კონტაქტი მე კომპიუტერი მაქვს, მაგრამ აი MacTipix-ით მასაშორთან რა ნელი ინტერნეტია. ანუ თქვენ იცით მოხმარება ინტერნეტის? ძალიან კარგად არა, მაგრამ გაგებაში. არ მინდა შვილო კომპიუტერი კი არა, ჩემი პენსიით რა კომპიუტერი გავაკეთო და ის კომპიუტერი ვიყიდოთ, ის არა ვარ. აბა პენსიით რა კომპიუტერი ახლა რომ მე პენსიით ახლა თანაც მანამ იმას ვისწავლი მე. ტელეფონზე ძლივს დავილაპარაკებ და მანამ მე კომპიუტერს ვისწავლი რა თქმა შენჯი. ახალგაზრდობა რა თქმა უნდა ისწავლის. ახალგაზრდა ყველა დაინტერესებული ისწავლის ახალგაზრდასთან. მე რა ხათმინდა ეხლა. მინდა სხვას უნდა კაცო შენზე ხო? არა მე არ მინდა მაგალითად ხო. ეხლა არის 45 წლის 40 წლის ქალბატონი ამ მამაკაცი რომელსაც ააკიდოს 50 წლამდე თუნდაც რომ შეისწავლოს არ არის ეგეთი ხალხიც ხო სჭირდებათ რაღაც გარკვეულ ნაწილს სამსახურში ეს აქ არის საქართველოს კომპიუტერი აუცილებელია სოფლიოში სიცოცხლის ბოლომდე უნდა ყოველს ყველაფერს და მუხლებზე უნდა ის ინტერნეტი გენაცვალე და არის ჩართული არა უმუშაობ მაგრამ აი სიამოვნებით ვისწავლი ისე ინტერნეტის მოხმარება იცით? კი, ახლა ჩემი შვილები სტუდენტები არიან და აქ არ თბილისში არიან და იქ გვაქვს და იქ მოიხმარე და მე შემიძლია თავისუფლად. ახლა მე აქედან თბილისში მაგის სასწავლებლად ვერ ვივლი და აქ შემიძლია. აჰა. თბილისში ჩემებსაც აქვთ, მაგრამ ვერ ვისწავლი, მე აღარ ამკი მისი თავი. დღესაც უხალ უნდა მოკვდე მაგის თავისა და მაგეხები. მე მაგას არ ვფიქრობ, მიუხედავად სიბერის რომ ვისწავლი სიამოვნებით. არა, მე აღარ ამაკნები. გარდა მაგისა, მაგრამ ბიზნესის აი ჩემ შვილებთან დასაკავშირებლად სიამოვნებით. თქვენ ყველაფერს ისწავლეთ კიდე. ჩემზე მეც ისწავლეთ ისეთი ხართ. ჯერ ისედაც უნდა იცოდი ადამიანი, ისედაც. ელემენტარული, ხო, ჩართვა გამორთვა შესულა და რა ვიცი, ინტერნეტით სარგებლობა თუნდაც, ხო? რამე ინფორმაციის მოპოვებაც რა. სიტყვაზე აუცილებელი არ არის რაღაცა საოფისე იყოს თუნდაც და ისწავლო რამე იქნება. უბრალოდ გაეცნობით მსოფლიოს ინფორმაციას და მიიღებ უფრო დიდძალ ინფორმაციას, ვიდრე ტელევიზია გაძლევს დღეს თუნდაც, ხო? ტელევიზია რას გვაქვს? არა, ყოფა ცხოვრებაში ხო შეიძლება მოვიხმარო ან გადასახადები. ეგეც რატო? აი თუნდაც ეგ, ხო? მაგიტომ. კი.